მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. კარტი, ჩვეულებრივი კარტი, ესეთი სათამაშო კარტი, ძალიან ლამაზი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობაც და ტაროს ინფორმაციაც, რომ ითავსებს, აი ესეთი კარტია. Და ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე, უახლოესი 10 დღე. Რას მოგიტანთ ეს უახლოესი 10 დღე? Tkven, tkven shorebashi, ra itsvleba radikalurat, sheileba ama dgheshi, ragats zalin iseti tsvlilebebi iqos, rom aisakhos tkvens momavalze dats. Aba vnakhot, shevekitkhot. Da chkarobs taro uakhlos 10 dgheshi, ragats aya aset sikharuls elodet. Vnakhot aba. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდეგში აი ჩემს მიერ ატვირთული ესეთი ვიდეოები, საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და ასე შემდეგ. Აქვე მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ, დიდი მადლობა გადაგიხადოთ თითოეული კომენტარისთვის, რომელსაც თქვენ მიწერთ ვიდეოების ქვემოთ, ეს იქნება მოლოცვები, დალოცვები და ასე შემდეგ. თქვენს გისურვებთ, წარმატებებს, ბედნიერებებს, ბედნიერებას, წარმატებებს და ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ყველა სიკეთეს, რაც არსებობს ცხოვრებაში ადამიანისთვის. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ უახლოესი 10 დღის პროგნოზზე. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Ეხლა. თქვენი დარდი ჩანს. Თქვენი დარდი დასაწყისშივე ამოვიდა თქვენი დარდი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, როგორც ეთყობა ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. თქვენი დარდი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, შემდგარი პიროვნება მამაკაცი, ფინანსურად, ნუ თავისი საქმე აქვს, ფინანსურად, ნუ თქვენზე მე მგონი უფრო ძლიერი და ეს ორი ადამიანის ურთიერთობას ეხება. Ორი ადამიანის ურთიერთობას ეხება. Აბა ვნახოთ ერთი რა ხდება ამ ურთიერთობაში. 10 დღეში რა უნდა შეიცვალოს და რას გვაჩვენებს. 10 დღეში. კი ბატონო, 10 დღეში შეიცვლება ეს ურთიერთობა სიკეთით და აქვე ამოვიდა, ნახეთ. შეიცვალა ორიანის გულებით. Ორიანის თასებით. Ორი ადამიანის შეხვედრა, რომანტიკული ურთიერთობა, საუბარი და ასე შემდეგ და აგრეთვე 10 დღეში მოსაოდნელია მატერიალური კეთილდღეობა თქვენს მხარეს. რასაც ხელს უწყობს აი თქვენს პირად ურთიერთობაში აი სიხარულები, თითქოს რაღაცა мотиваცია, თითქოს რაღაცა წახალისებასავით, რაღაცა ეს მეტი ხალისი გაქვთ უფრო. Რა თქმა უნდა, როცა პირადში ადამიანს უფრო დალაგებული აქვს სიტუაცია, ის უკვე საქმიანობაშიც ბედნიერია და უფრო კარგად მუშაობს, პროდუქტიულად მუშაობს. ნახოთ ახლა თქვენი განწყობა ამ პიროვნების მიმართ და საერთოდ ნათელი ენერგიები მაინტერესებს. Თქვენი განწყობა, რატო გართმევთ ეს ადამიანი ამ ხელა ენერგიას, რატომ ნერვიულობთ ამდენს? Კითხვის ნიშნებია ძალიან ბევრი და შიშები გაქვთ თქვენ, რომ არ დაკარგოთ ეს პიროვნება, არ დაკარგოთ ეს ურთიერთობა, არ გავიდეს თქვენგან. Იცით რა არის, რა ზედავთ ფიქრობთ, იმას ვიზიდავთ. თქვენ თუ სულ ამ ასეთი ფიქრებით იქნებით, რომ აი მე არ წავიდეს და არ დავკარგოთ ეს, მართლა წავა, იმიტომ რომ თქვენი შიშებით თქვენ მოიზიდავთ ამ სიტუაციას. Ის მართლა გავა. Ამიტომ მოდით რა შეცვალეთ აი ეს ფიქრები, თქვენი განწყობა, ის იქნება თქვენს გვერდით. ის არის თქვენი ერთგული უყვარხართ და ასე შემდეგ. ესენი, ეს არის აფირმაცია. აფირმაცია და მუშაობს ხალხო და დანერგით რა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეხლა ვნახოთ თქვენი განწყობა ამ ურთიერთობის მიმართ, დავსვიე შეკითხვა. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ. Რამდენად მნიშვნელოვანია. ამოვიდა ხუთიანის კვერთხები. კი ბატონო. ხუთიანის კვერთხები, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. დიალოგის გზით თქვენ შეგიძლიათ რომ დაალაგოთ ეს სიტუაცია, ისე როგორც თქვენ გინდათ. დიალოგის მშვიდობიანად. თქვენი პრეტენზიები უთხარით, თქვენი უკმაყოფილება წარუდგინეთ, ჩამოუთვალეთ და ისიც მოგისმენთ. აბა ვნახოთ მისი გულისხმიერება და მისი მოსმენა როგორ მოისმენს. კი ბატონო, მოისმენს. ოთხიანის თასები. ზოგიერთი რამე იქნება მისაღები, ზოგი არა.
Ახლა ვნახოთ ჩვენ ამ პიროვნების განწყობა თქვენს მიმართ და საერთოდ ამ ურთიერთობის მიმართ ვნახოთ. Ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ 10 დღის პროგნოზზე. Და როგორც ყოველთვის პრიორიტეტული საკითხი არის პირადი ურთიერთობა. Am pironebasan dakavshirebit chans gza, titkos gaseirneba, titkos ertat qopna, atianis kvertxebi mtsdeloba, mtsdeloba rom uketesi urtiertoba chamoqalibdes, uketesi urtiertoba kondet orives. Amisi mtsdeloba chans. Ki batono. Magram ra voqot am pironebis chota mzime khasiatebs. Mzimea, mzime. Znelia mastan. Ურთიერთობა ძნელია. Თითქოს ზოგჯერ ისეთი შთაბეჭდილება გშევათ, რომ არ უნდა მოსმენა, არ უნდა თქვენი აზრების გაზიარება. Ну რაღაცა ისეთი, რაღაცა თავისი სამყარო აქვს. Შეიძლება რაღაცა მომენტებში ცინიკურიც იყოს. Არ არის მოკლედ კონფლიქტური პიროვნება. კონფლიქტურია, არ არის მშვიდი პიროვნება, არის ემოციური, ცოტა გაღიზიანებადი. გაღიზიანებადი ადამიანია. Ადვილად. Ხო, სწორედ აი ასეთები უყარდებათ ხოლმე ქალბატონებს, რატომ იცით, იმიტომ რომ ასეთი პიროვნება უფრო საინტერესოა. Რაც არის დაუმორჩილებელი და ვინც არის დაუმორჩილებელი, ის გვიყვარს ხოლმე და ვინც არის პირიქით დამორჩილებული, ის არ გვიყვარს. Მის მიმართ არ აგვაქვს ულტოლვა. Რატომ არის ესე მოწყობილი? Რატომ? Არ ვიცი რა. Aba vnachot, kidev ertkhel shevekitkhot am urtiertobis perspektiva momavalshi 10 dges rom gatsdeba iseti. Moklet isev da isev ese gzeldeba tkveni aktivoba, tkveni mushaoba imistvis rom dalagdes es urtiertoba da ase gagzeldeba sul. Sanam tkven mastan iknebit da misgverdit iknebit. Imitoro chemu kargo es adamiani aris daumorchilebeli. Ver daimorchilebt bolomde. Amas unda sheegot es misi khasiatia eseti. Misi khasiati ramdena tvirpasi khart tkven mistvis. Aba vnakhot. Tkven tsarmoidginet tkven mistvis tvirpasi ki ara, ubraot autsilebeli khart. Tvirpasi ara, autsilebeli. Ეს ადამიანი თქვენგან იღებს ენერგიას. Მისთვის აუცილებელი ხართ როგორც ენერგეტიკული თვალსაზრისით. Და აი ამის გამო ის ალბათ ვერ გავა თქვენი ცხოვრებიდან. Თუ თქვენ თვითონ არ მოიშორებთ. Ხვდებით ხომ? Თუ თქვენ თვითონ არ მოიშორებთ. Იმიტომ რომ თქვენი ენერგიით იკვებება. Აი ნახეთ ორი ადამიანი. Შეიძლება ასეც იყოს რომ თქვენ ავსებთ ერთმანეთს აი ამ ხასიათებით. Თქვენ უფრო მშვიდი ხართ, ის უფრო ემოციური და ცოტა ისეთი ტემპერამენტიანი, რომ რაღაც ისეთი. Რო ადვილად რო ღიზიანდება ადამიანი. Თქვენ მოგწონთ ასეთი ადამიანი. Ნახოთ, რისი მოცემა შეუძლია ამ პიროვნებას თქვენთვის, აი როგორც ენერგეტიკული თვალსაზრისით, რისი მოცემა შეუძლია. Თქვენ რო გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, რაღაცა პერიოდი გავა და ის თვითონ დაბრუნდება. Აი ესეთი ადამიანი. Როცა თქვენთან არის, ამას თქვენ ვერ გრძნობთ. Იმდენად ცივია, უყურადღებოა და რაღაცა, მაგრამ საგმარისია თქვენგან ცალკე გავიდეს, რომ უკვე მონატრება ეწყება მას, თქვენი მონატრება. Იცით რა, ეს არის მამაკაცის ტიპაჟი. Რომელსაც თავისებური სიყვარული შეუძლია. Რომელსაც უთქვენოდ არ შეუძლია, მაგრამ როცა თქვენთან არის იკბინება, იგესლება, ჩუბობს, კამათობს, მაგრამ საკმარისია თქვენგან გავიდეს და უკვე ენატრებით და რაღაცა ნოსტალგია ემართება. ხო, რაღაცა ესეთი ურთიერთობებიც არსებობს. Ну, ალბათ ეს ერთგვარი ტოქსიკური ურთიერთობაა. Აი, ენერგეტიკული გარღვევა. Ხო, ну რაღაცა ესეთი ტოქსიური ურთიერთობა ჩანს. Შეიძლება ეს თქვენთვის მისაღებია ესეთი ურთიერთობა. Მოდით ნახოთ ახლა გავაგრძელოთ ეს თემა. Ეს თემა არა, უფრო 10 დღის საკითხები. 10 დღეში კიდევ რა შეიძლება მოხდეს? Ალბათ თქვენი კარიერული საქმიანობა როგორ ხედავს კარიერას? ვინც ელოდებით მაგათაც სამსახურის შეცვლას, ან ხელფასის მომატებას,
ან გასაუბრებაზე ხართ წასასვლელი და გასაუბრება გაქვთ დაგეგმილი, აბა ვნახოთ ეს ყველაფერი პერსპექტივა. ქალბატონი იქნება ალბათ. ქალბატონი გასაუბრებასთან დაკავშირებით ქალბატონი ჩანს და კარიერასთან დაკავშირებით უფრო ხელმძღვანელი პიროვნებები ჩანან, თანამშრომლები ჩანან, რვიანის მონეტები, თქვენი აქტივობა, ამაზე ნერვიულობა, ხელფასის მომატება, სამსახურში დაწინაურება. და თქვენი ნახეთ ემოციური კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება ჩანს, რაღაც სიხარული. Მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე მონეტები ამოვიდა, მონეტები. აი აქ, კი ბატონო. ფინანსები და მონეტები. მონეტები, ბევრი მონეტები ამოვიდა. აი ნახეთ. ბევრი მონეტები ამოვიდა. თან რასთან დაკავშირებით, იცით? აი ეს ხუთიანი მონეტა არის უფრო დაკავშირებული იურიდიულ საკითხებთან. ისი არ გააფორმოთ საქმიანობა თუ რაღაცა საერთო საქმე, რომ არ გაფორმდეს ნოტარიუსით. საბუთი გქონდეთ, ისი არ გასცეთ ფული. ან ვალში, ან რა ვიცი, ან სესხი, ან რაღაცა. გაფორმდეს იურიდიულად ნოტარიუსთან საბუთი და ისე გაეცით ფული. აი მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება მომგებიანი ეს საქმე, ვისაც აქვს რა თქმა უნდა ესეთი რამე დაგეგმილი. ვნახოთ ახლა აბა კიდევ წარმატება კარიერულად 10 დღეში. კი ბატონო. ჩანს წარმატება, ფინანსები და თქვენი აქტივობა. ეს არის რვიანის კვერთხები და სხვადასხვა დიდი პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ მოიზიდოთ ფინანსები. არის ესეთი პერსპექტივა. ეს არის ერთჯერადად პერსპექტივა, რომელიც უნდა გამოიყენოთ ძალიან გონივრულად, ძალიან ჭკვიანურად. შეიძლება სხვა დროს ან დიდხანს არ ქონდეთ ესეთი შანსი. ამიტომ უნდა გამოიყენოთ 10 დღეში მოკლედ ჩანს თქვენკენ პერსპექტივა. Da, მეორე გაფრთხილება ის, რომ თანხა დიდი თანხები არ გასცეთ ისე, არ გაუშვათ ხელიდან, თუ არ გააფორმეთ ნოტარიუსთან საბუთებით. საბუთი დაიჭირეთ ხელში. Ან ჩუქება, ან რაღაცა. ჩუქებაში აუცილებლად ჩაიწეროს თქვენი სახელი და გვარი. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ საერთოდ განზე, აი ამ საქმის განზე რა, როგორც გარეშე პიროვნება, აი ესე. ასეთი რაღაცები გაითვალისწინეთ. საერთოდ ფინანსებთან, ფინანსებს უყვარს საბუთი. საბუთი უნდა ქონდეთ ყველაფერთან დაკავშირებით. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს უახლოეს 10 დღეში, ნახოთ. ჯანმრთელობა. ხო, რაღაცა შიშები გაქვს, იმედგაცრუება კი არა და შიში გაქვს რაღაც საკითხთან დაკავშირებით და ეს გადის, ეს თქვენი შიშები, იმიტომ რომ კარგი შედეგი დგება. რაღაც პატარა მკურნალობასავით, რაც მოითხოვს რაღაცა ფინანსების ხარჯვას და შედეგი არის ძალიან კარგი, დამაკმაყოფილებელი თქვენთვის. აი ესე. შენერი კარგი შედეგი. აი ნახეთ. ფინანსები დაიხარჯებ რაღაც საკითხთან დაკავშირებით, რაც ეხება ჯანმრთელობას და თქვენი კმაყოფილება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ეხლა ვნახოთ სოციუმში, აი უახლოეს 10 დღეში რამდენად მოსწონხართ საზოგადოებას, რამდენად კმაყოფილი იქნება საზოგადოება თქვენით. როგორ თვალზე შემოხედავენ, როგორ იქნება დახმარება მათი მხრიდან, აბა ვნახოთ. საზოგადოების მხრიდან ნახოთ, თუ დაგჭირდათ დახმარება. რამდენად გულისხმიერები იქნებიან ადამიანები თქვენს მიმართ. უახლოეს 10 დღეში. 10-იანის მონეტები, ძალიან კარგი რვიანის თასები, ჩვენიერი 6-იანის თასები ჩანს. ძალიან გულითადი დამოკიდებულება ექნებათ ადამიანებს თქვენს მიმართ. 5-იანის კვერთხები და 5-იანის თასები, საუბარი ადამიანებთან, ძალიან ისეთი კარგი გულწრფელი და აგრეთვე აქვე იქნება გამაფრთხილებელი არკანი, რომ არ იყოთ გულახდილი. თქვენს წარმატებაზე, თქვენს პირადზე
nu îl aparagept საზოგადოებაში ადამიანებთან, ხო? Nu îl aparagept იმიტომ რომ მათ შეიძლება წაიღონ ეს ენერგია და თქვენი წარმატება. Ამოვიდა დესტრუქციული კარტ, დესტრუქციული ენერგიების მანიშნებელი კარტ, ჯოკერი. Ხო, აი მოკლედ აი ასე. Ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. Ეხლა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს 10 დღეში. Uahloves at treci lasat gegmat. Rasat quen gegmat. Rasat quen gegmat. Rasat quen gegmat. Una gada ihedos est queni. Mizani est queni chana picri. Ramdinataris quentuis. Sajiro, რამდენად არის თქვენთვის აუცილებელი, რამე შეცდომა არ დაუშვათ. Აბა ვნახოთ, შეცდომის შემთხვევაში როგორ ხედავს კარტს. Რამე შეცდომა არ დაუშვათ. Აქ ჩანს სიტუაცია, რომელიც თითქოს არ მოყვებათ. Ან შეიძლება ეს უახლოესი 10 დღე არ იყოს რა ამისთვის გათვალისწინებული, აი რაღაცა სურვილის ასასრულებად, რაღაცა ჩანაფიქრის ასასრულებად. Ესეც ხო არის რაღაცა პერიოდები უშლის ხელს. Aba vnachot, ramdenat aris es uakhloves 10 dghe tkveni chanapikrebis shesrulebisvis sauketezo periode. Vnachot, shevekitkhot. Ramdenat aris uakhloves 10 dghe tkveni chanapikrebis shesrulebisvis kargi periode. Aba vnachot. Tianis kvertkhebi, ai, nakhet, khedavt. Amiton, tkveni chanapikri ai ac, ai amarganebis mihedvit, amarganebis mihedvit, sasurveli rom, amat treși, mai zamait nu eți debit rom, gana hoțilot, hot pe niciana picri. Șemdec at treși, ai ese, șemdec at treși gadaitanit, acei liba, pe niciana picri. Imit om rom, araris, ise tip asuhi, hogindat rom, rat, argi, damag ma copilul pasuhi, de ședec ihos, ho? Ai ragața ხელი შემჩნელი ფაქტორებია და ამიტომ თუ არის შესაძლებელი რომ შემდეგ 10 დღეში ან შემდეგ პერიოდში რომ განახორციელოთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი. Ასეთი ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. ჩანაფიქრთან დაკავშირებით უახლოეს 10 დღეში. Ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინე და ბოლოს შემიძლია ნუ რაღაც ესეთი ბონუსის სახით შეკითხვა დავამატო სამყაროდან ფარველობა. Rogorim, parvelobă, gheknibat, samqarodan, uakhloves 10 dgheshi. Eksianis tasebi amovida, valetis jvari amovida, samianis monetebi ki batono. Ai ak amodi samqarodan parvelobă da shezemna. Samianis monetebi ari pirdapir samqaros dakhmareba. Da gekhmarebat samqaros khelit vigatsa pirovneba. Ეს არის პაჟი, გვერდხების პაჟი. Შეიძლება ვიღაც მამაკაცი დაგეხმაროთ დღის გზაზე. Არ არის გამორიცხული რომ მამაკაცი დაგეხმაროთ, აი რაღაც ან მინიშნება მოგცეთ, ან რაღაცნაირად სამყარო გეხმარებათ აი ამ მამაკაცის ხელით. Უახლოეს 10 დღეში. Აი ესეც შემოკარგებო, ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის უახლოესი დღის პროგნოზი. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Ჩვენ ვიმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ტარო, ჩვეულებრივი ტარო, ტარო არა, ჩვეულებრივი კარტი ტაროს ინფორმაციით. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. Vimeureb 599 577-343. Damirekit, damimesijet WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi. Sadats gnebavt. Damirekit, damimesijet. Online-shi videos aris sashualebit gaishleba tkventvis taro. Tkvensavis shekitvebze. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.